نه میشوا آره آره اگه نیارم تو شیاره اره گل چای داره شما مسالات ازورگتی خاکیس و ایدودن نتکتمده و ایدودن ازورگتی مساواری خلبت اینو او کچرا بات ایرکی توکی ازورگتی آل دینکو ازورگتی آل Oh, I don't need that. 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 I don't need Propagandas da ویراوز دا سستگی سانو خوبی اره نایلوتی سادا ایشیمی از تا سانم اکوی کنمی آلتن که ویرگان موتی تا ویز بانه ایرپس دورات سانا رو گر مختارو ماما دامیان ما ایکی را ویز شیز لیز دا مون گهات سوره ساسه رو تو دا ساکوان چیم بیا رومن لیز ساسا گیز میوخیده و چود جام تا ویز رو نفس سادا گهات سوره ساسا بلو جام شیدا ایگه سمتو خارو ریال لوا می آروچن خارس روسیت روسیت سیست دیگه سارم خروبی دا گایی مرجو سوگرایی نایم شیر آغاز کنه آنو تو اینام با پورم بخیده لکه اگر میت سمه تا تو آفیسی می سانم اکوی کنه بی مکسیم آلور شویست بیر و اگر میت سی ساشوان لوا دا دالسی خالخی دا خیلا وار تکره سخن دا سخن دا گوار ایلیه تا قایش فیلیوش That is for that generation. Some of you know how he comes. That of Haraka, some of you know how he comes. شهورات خواست آقا که دبرات خریم از گه اونه بی پرورسی خواست روسه تو بده مغالات خواست نزیر آقا ده اونه موسو خواست ایس خواست شه شه ده تلی تلی حالتی بودا کنسرواتی اولی بود راو با تو ایخا نزیر لبی تو کوئلا شه خواست شه نی موما نزیر لبی تو ایخا تو اینی ادگیلی سکر تو ایلوشی آری کره آری کره با تو اینی ادگیلی سکر تو ایلوشی نزیر آلا Dobra, sva proteste. Dnes, dnes ise va proteste. Prorusu zalis arsebobas. Sogadat sakartvelos da ekhla ak konkretulad ak ozurgetchi, rogoz khedat baneri chamosta movakherkhet. ჩამოიხსნა ეს ბანერი, თუმცა ეს ადამიანები ვირთხებივით შემძრალი არიან აკოპიში. ჩვენ მოუწოდებთ მათ დატოვონ ეს ტერიტორია, იმიტომ რომ ერთ-ერთი თანამოსაკუთრე ამ შენობის იძახის, რომ არ უნდა რომ ეს ოფისი მის შენობაში, მის საკუთრებაში განთავსდეს. ასევე ჩვენ წყობრი მწვავე სამართლიანი პროტესტით ამ ადამიანებს ოფისის გახსნის საშუალებას ოზურგეთში არ მივცემთ. მადლობა ოთარმევიშვილი. ეს პროტესტის ნიშნად ასევე Hi, I'm
რატო და კარგად, რატო კარგად, რატო და არ ხარ? რატო და არ ხარ? სოდერი მას გვია, სოდერი შეგა მოსვანეთი, მოსვანეთი სირბილით. მისე მიხარია და დაიხნა ეს. ძალიან სამი თვე ველოდებოდი რომ ის გაიხსნებოდა. არა, გასელოდებოდი. აი ეს გახსნა, ის მიხაროდა. ა? პრორუსულ. პრორუსულია რა ქართული პარტია, ქართული პარტია ნამდვილი, ქართული. რა არის ქართული პარტია? პუტინი რომ ომს აწარმოებს რუსეთში და რომ ხოცავს ბავშვებს. რუსეთში ხო, რუსეთში ხო. უკრაინაში რო აწარმოებს. ეს არ გეუბნებოდ 20% საქართველოს ოკუპირებულია და თქვენი ამ პარტიის ლიდერი რო ამბობს დალაგებაზე? ეს დიახისინო. სოხუმი როგორ საქართველოს არის? გეთქვი ახლა, გეთქვი ყველაფერს. საქართველოს იყო სოხუმი, საქართველოს იყო. ყველაფერი მაგან წაიღო საქართველოს. მაგან აიძულა, მე აღიერებინა იმას. მინა ძულა სხვა. საქართველოს აიძულა ყველაფერი. რითი აიძულა? რითი აიძულა? რაში მისი უთავობით, მისი იდიოტობით, მისი დეგენერატობით. რასაკეთ ხაკაში არის ასაკეთებს და? ხარს. ხაკაში ხარსოსა და ქუჩაში. კონკრეტული თეთრაძე რომ გააბოდიდა დუბიგიტა შემოკლა. ამას ურევი ქუჩაში უნდა ხოცა სამი მიჭები აჭარლები. რატო დახოცოთ? დაეჭია თიდანში და შეეყანა ციხეში და აი მაგ გაესამართლებინა ქუჩაში და მე კიდე თავში ვიასულა მაგ ქი ახალ აი ამ კანტრაქტ ვიები კიდე ხა იწუჩი კიდე ხა ვეგანე. მე ყველა ბერ შევძვალე და ნახულა აბსოლუტურად. ყველა კადრი ნახეთ? ყველა კადრი ვარ ზოგადად ისა. აფხაზეთი როგორ ჩააბარას? ასე ხაკაში მა? მისი უთავობით. განაირეთ უთავობით. დაკე უთავო და უთა 92 წელს ხო აიღენ გუდაუთა სოხუმი გალი. მერე მისი ბრალი იყო მერე ეგ. ეს ყველაფერი დაიწერებდა, ყველაფერი ისტორია ათე არ დაემალება. ეს ისო სააკაშვილის ადი იყო მას. სააკაშვილი იყო და ვიცის მისი იყო ჩანდაბაში იყო, ვიცი მახანი რა, სავარდანში არ იყო, სულ. სოაისობა სულ მახარ იყო. 95 სააკაშვილმა ჩააბარა 93-ში. ყველაფერი მაგა ყველა მაგიფერი და თორა მაგი შავარდანში ერთნაირ ნაგავი იყო ორი მაგი და დატია მერე მისი ნაგავი ხან. შავარდანში ნაგავი იყო და მაგის ნაგავია. და ყველა მაგის მოხრე ნაგავია. ნაციონალების მოხრე. პუტინის გან. რაშუაშია ნაციონალები ბატონო. შე, შე, გამეხედი აგე. მომიშმენე პუტინის გან. ეს რა ვაჩო? რაშუაშია ნაციონალები. ნაგავიაო. მომიშმენე გაიქნებია, მომიშმენე, მომიშმენე. ვინა ნაგავ? ყველა ნაციონალი. ნაგავი ვინა? ნაციონალი ყველა. ჰა? შე, თუ გინდა მე გამოვალ. მერე ვილაპარაკი და შედი ახლა. ნაგავი ვინა? ბიჭო, პრორუსულ ძალებს უგახარ. გვერდი, შენზე დიდი ნაგავი. შენ ხარ ნაგავი. შე, პირადა შე ნაგავი. გიცნო, მე შეხარ ნაგავი. შე. რომ მომიცნო, მერე რუსულ ძალებს. შე ხარ ნაგავი, აბსოლუტურად. გუშინ გამოვალ და ბავშვების სიკვდილს. შე, ტრაქსულობა ტრაქსულობა. შე ნაციონალი შე მილა უძია შე ხა ნაციონალი შე ხა შე ხა გარეწარი შე ხა რიმ ყველაფრის გამправება შე ხა ყველაფრის გამправება რა ვაბიჭო მე იყვირე იყვირე უკრაინაში გასწი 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 რა შეურაცხყოფა ბავშვების სიკვდილს რომ აბრაღებს და ის ანაფორაში გამოცული ხდელი სახელით რომ ყავთ აქ ვიღაცა და რო იძახის რომ კიო შეუნდა მოეკალდა შეუნდა მოეკალდა იქნება შეუნდა მოეკალდა ესაა სტორი ამას ამას ხერ სამართლიო სტორია ის განასელოდები თემო ნაციონალები ხა ის განასელოდები ასელოდები გაფთიანება საქართველოს. საქართველოს დაფინანსდა. არა, ჩადავილაპარაკებით, მოვილაპარაკებით. დაფინანსდება ახლა ის ხქია ზელენსკი დაგიჯდებია პუტინს, მოღლატია ზელენსკი? ბატონო, ეჭვი ხარით. პავლე. ბატონო პავლე, ლომთათიძე ხო? როგორ თემურ ლომთაძე. დაგინება. თქვენი შვილი წლების მანძილზე საჯარო მოხელე იყო ამ ქვეყანაში, ამ ქვეყანაში, ხო ეს? ეხლა სად მუშაობს? ბატონო, სახშია ამჟამად. სახშია, ხო სამაშველოს უფროსი ხო და შეაგასაკვიტა სამწყო სამაშველოს. ხო ეს? და თქვენ ეხლა ამბობთ რომ პუტინთან უნდა დაწესდეს ვიღაცები ამ ქვეყნის მოსალაპარაკებლად. აუცილებლად, აუცილებლად. აბა, ის აბა, ის ელაპარაკი, ის ელაპარაკებია მითხარი. ის უნდა ელაპარაკო დაიბრუნო საქართველოს ტერიტორიები, ის უნდა ელაპარაკი. ვინ უნდა დაიბრუნო? არა, ის უნდა ელაპარაკო მითხარი. რუსეთი დაგვიბრუნე. თქვენ ის უნდა ელაპარაკო. რუსეთი. არა, ამერიკა დაგიბრუნებს? 20% თქვენი. თურქეთი არა ოკუპანტი? თურქეთი არა ოკუპანტი? თქვენი ქვეყანა, თქვენი ქვეყანა. 30% დაგუკვირენ თურქეთს. ოკუპირებული აქ თუ არა 20% რუსეთ შონ აქ თუ არა თურქეთს ოკუპირებული 30% არა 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 ძალიან მართლა არა მაგრამ ძალიან მართლად გეკითხება პუტინი რომელიც ბავშვებს ხოცავს ხალხს აუპატიურებს ამასთან უნდა დაწყოს ამას შენამდე მე ვარ სამართლის დამხმარე რომ ეკონომიკას ამყოფელი არ ვიყოლაფე დაწყოს პრობლემა შენ ბინდა რომ ის იყოს. ბაქშა არის. ბინდა რომ ის იყოს. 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 ბინდა რომ ის
მთელი თქვენი ნარატივი, მთელი თქვენი ნარატივი. ალტიმპოს არის ოერტეს. ალტიმპო არის ქართული. რასია 20 ჩიტირის. დაუშვათ. სალავიოვის ფაგანი ვერსია. დაუშვათ. ხო და თქვენ ხართ პროპაგანდისტები, რუსული პროპაგანდის გამტარებელი. მიტარასტების პროპაგანდისტები მაინცაროთ. რუსეთის პროპაგანდისტები ხართ. ვინ არის ბიჭო პროპაგანდისტი? ვინ? შენ მიტარასტების პროპაგანდისტი. რუსული პროპაგანდის ადგილი აქ არ არის. რუსეთის ადგილი საქართველოში არ არის. ვერ იკრებით თქვენ ახლა დაი ოჯახი. ვერ იკრებით აქ ვერასდროს. ვერასოდეს. ისაში შევალთო ასე. კაი გვეყოფ არ გვინდა მეტი ამდეს რა გადააკეთე. არ მოხდეს დაპირისპირება დანარჩენი ახლა დღეს ჰქონდა პირველი შეტყობინება და მაგაზე რეაგირება დაუძლო. გუშინ არ არის შეტყობინება პოლიციას. არ უყურეთ პოლიციელები აქ იდგნენ ბატონო კოკა. აქ იდგნენ პოლიციელები და რეაგირება არ ქონდა. გუშინ. აი ახლა დღეს აგერვართ ახლა როგორ რა შეტყობინება ჰქონდა მომი. აი მე თქვენ მოგცეთ რა ფი ამას არ ვიცი. რომელი თათარია შეიარაღებული ავტობუსი ამაგერე მე ხა ხელიდან გამოვა. შემიძლია გადმოვიდეთ. ამას ვერ უყურებთ თქვენ სამართალდამცავები, როდესაც პირდაპირ ძალადობაზე გადმოდიან ამ ოფისის წარმომადგენელი, შემიძლია ახლა მოგცეთ პირდაპირ. ეხლა როცა ჩვენ გქონდა კიდე გიმეორეთ, როცა გქონდა შეტყობინება, მოვედით. ახლა გეუბნები. ხო, ეხლა მოვედით, ყველაფერს გავარკვევთ. კადრები არის ხო ბატონო? აი კადრები არის. რასაკეთებთ რა? რა ღონისძიება მიმდინარეობს, რო გითხრათ ახლა რასაკეთებთ? ახლა იმისა რომ იცავთ ალტიმპოს ოფისს. არტიფოს ოფისს არ ვიცავთ. ჩვენ ვიცავთ საზოგადოებრივი წესიქს, ერთმანეთში არ მოხდეთ დაძაბულობა და რაიმე ფიზიკური დაპირისპირება. დანარჩენს შეტყობინების საფუძველზე რეაგირებას გააკეთებს პოლიცია. და ეს ადამიანები ამდენი ხანია რომ ამბობს რომ ემუქრებიან, ბატონო.